აუ, ვინ რეკავს ნახე რა. ისა და შამპუნი კი რეკავს. აუ, მაგას რა ვაუნდა ეხლა? მე რა ვიცი, და რატო შამპუნი? ო, რა მნიშვნელობა აქვს? რა გეხვეწები, რატო შამპუნი? A few hours later. მოკლედ, გავარკვიე რატომ შამპუნი და ვინ არის ეს შამპუნი. მეგონა თავიდან რომ ვიღაცა ან შამპუნის გამყიდველი ან რაღაც მსგავსი იქნებოდა, მაგრამ არა, უფრო ლოგიკური ახსნა ქონია და გამოტყდა ბოლო-ბოლო. ეს არის ადამიანია, რომელთანაც ნებისმიერი კონტაქტი ცრემლებით მთავრდება. მოკლედ, ერთი დამა ქვინი ყავთ სადაქალოში და ის ყოფილა. თქვენ რა უცნაური სახელებით გყავთ ადამიანები ჩაწერილი კონტაქტებში?